ერთიკაცის ტელევიზიაში ნიკალა ფილმი წარმოგიდგენთ. დღეს ვესტუმრე ჯუმბერლეჟევას სახელობის მეცნიერებათა საერთაშორისო აკადემიის პრეზიდენტ ქალბატონ დ. გუნას ხარაიშვილს. გამარჯობა დ. გამარჯობა. როგორ ძანდებით? კარგად, თავად როგორ გიგეთ? კარგად, მადლობთ. მის ოთახში დამხვდა პოეტი ეთერ ჭელიძე. გამარჯობა ეთერ. გამარჯობა. მოგესალმები დიდი პატივისცემით იქეთით გახარებით. თუ შეიძლება რამოდენიმე კითხვას დაგისვათ. გისმენთ. ქენი მესიჯი დღევანდელ საზოგადოებას ამ ზაფხულის პაპანაკებას სიცხეში. ეთერის დაუთხოვს. გიყვარდეს ერთმანეთ, მაგეთოთ ციკეთ. ყველაზე მთავარი, რაც მართლა გადაგვარჩენს. სხვა არაფერია, ამაზე მნიშვნელოვანი. გაიხარით, მადლობთ. ჩემი მესიჯი როცა უკვე გავაცნობიერე აზროვნება ჩამოაყალიბე იმ დღიდან დღემდე არის ასეთი. იყოთ კეთილები. კიოდეს სხვისით კელივი და სხვისი სიხარულით მეცხოვროს. ჩვენი თავისთავად ყოველთვის კელივიც ჩვენშია და სიხარულიც რა თქმა უნდა. კეთილი. მაინც ამ გადასახედიდან უპირველესად თქვენზე გითხებით. რა არის ცხოვრება? ცხოვრება არაფერი არ არის სიყვარულის გარეშე. ცხოვრება არაფერი არ არის ერთმანეთის გატანის გარეშე. ცხოვრება არაფერი არ არის საქართველოს გარეშე. სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია, ყოველ დღე, ყოველ წელს ნუ მიწები გვხვდებათ, წიწკნიან, ჯიჯკნიან, რაც თითეული ქართველის ტკივილი უნდა იყოს ისე, რომ სისხლის წვეთამდე უნდა იყოს დატანილი ეს ტკივილი. ჩვენ მიწები თითქმის 80% არ აქვს. მადლობთ. ეს ერთუ შეიძლება თქვენს ბრძანეთ. რა არის ცხოვრება? ყოველი დილა და ყოველი დაღამება. არის იმაზე ფიქრი, რომ რამდენად მნიშვნელოვანი ხარ შენ, შენი ქვეყნისთვის და რამდენად ღირებულია შენი ქვეყანა შენთვის. მთავარია იყო ღმერთთან მართალი, მთავარია იყო შენს მიწაწყალთან მართალი, იმ მიწაწყალთან, რომელსაც სამწუხაროდ საუკუნების განმავლობაში კალთა-კალთა გვაჭრიან და ძალიან-ძალიან ცოტა დაგვრჩა. მე ვისურვებდი, რომ ეს ცხოვრება ყოველი ადამიანის შეგრძნებასთან, გულთან, გონებასთან გაჯერებული იყოს საკუთარი სამშობლოს სიყვარულით, ერის და მამულის სიყვარულით. რამე თუ ჩემთვის ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა არის ჩემი ქვეყანა. პირველ რიგში ჩემი ქვეყანა. ეს არის ჩემთვის ცხოვრება და ცხოვრებაში ყველაზე ღირებული. გაიხარით, მადლობთ. და ნატრის თვალი რომ გქონდეთ, რა სინატრი? მე გავცე პასუხი? კი ბატონო. პირველ რიგში მშვიდობას ვინატრებდი მერე ერთმანეთის სიყვარულის გატანას. ქართველს ქართველი უნდა უპადეს, თუნდაც მასში რაღაცა დიდი მეტრი დაინახოს. მან უნდა იგზნოს, რომ ის მისი სისხლია. მას ქართველი უნდა უყვარდეს, რანაირი მდიდარიც არ უნდა იყოს ხარჯულისა. თავისი სისხლი უნდა დაიცვას და ერთი კიდე რაც ვინატრებდი. არავითარ შემთხვევაში ქართველი უცხოურ ჯულზე არ უნდა გათხოვდეს. სისხლის აჯავ სანდალის შედეგია ზუსტად ის, რასაც რეალურად დღეს ხედავთ. აი, ეს არის ჩემი პასუხი. გაიხარეთ, მადლობთ. თქვენი რა არის, ქალბატონ ეთერი? ჩემი მთავარი ნატურა. ისევ და ისევ. ძალიან მტკივა და ჩეხილი. და ჩეხილი ქვეყანა. ერთიანობა მინდა იყოს. ჩემი ნატურა ეგ არის და ის ერთიანობა სადაც თავარი, სული და გული და მთავარი ერთი იქნება ის, რომ ეს ჩამოჭრილი კალთები დედაღთიშობლის შევაკოცოთ ერთმანეთის სიყვარული, ერთმანეთის გატანით და საერთოდ არასეროდი ჩვენს ქვეყანაში შუღლი და შური ერთმანეთის მიმართ. აი ეს არის ჩემი.
Zustat asce amci tunda vizgorot čuerli karmo kartvema. Da erc davamat evdirom zustat, čunda režava sahelu bismetne rogatam davar propinjena sajta šolizvaga adonara, aj am devizit cxorobs, tkende da am devizit tunda gaagdilus cxorebac mubac eogazda. Titeol žurnalši, titeol cikši, ano antologijaši, nuda čandes patriotizmi, უნდა ჩანდეს ერთმანეთის კატანა. რა უნდა კრიტიკას? არაფერი, კრიტიკა არის ძალიან იოლი. კრიტიკა ჩვენი თავიდან უნდა დავიწყოთ და მერე უნდა გადავხედოთ სხვა საკრიტიკოდ. ანუ როცა შენი საკუთარი მე ვერ მომიწესრიგებია მამასა და მამას და ვიღაცას იმიტომ ესვრი ნექტარს, რომ მას გული აკინო, ეს არის ეგოიზმი, ეს არის სიძურვილი. აი ეს არ უნდა ხდებოდეს საქართველოში, ნამდვილად არ უნდა ხდებოდეს. გავიხსენოთ ისტორია, გადავხედოთ ფერეიდანს იქ, ამდენი წელიწადია ქართველს, ქართველი არ მოუკლია და დღევანდელობას გადავხედოთ. გავიხსენოთ ეს ახლა ამ წუთში გარდაცვლილი ახალგაზრდები, რა ხდება, ვისთვის უნდათ საქართველო. ახალგაზრდობა თუ ასე გულნაკრული ვიღაცა იზრდება, აი გარდატეხის პერიოდია ახალგაზრდებს. ის ახალგაზრდა ხედავს, რომ აი რომ გავეზარდო რაღაცა ისეთი კარგი გავაკეთო, მერე მე უნდა მომკლან, არ ჯობია ისე ჩვეულებრივი ყოფა-ცხოვრებით იცხოვრო, არ ვისწავლო, არ ვიყო ისეთი, ვიყო ცოტა შეუმჩნეველი. ეგე ვიცოცხლო, იმიტომ რომ სიცოცხლეზე შეყარებული თითეული 99% ადამიანი კლა არც სასურველია და არც მისაღებია ვინმე თავის თავის ლიგიტაციაზე იფიქროს. ანუ დღევანდელი ცხოვრება, ანუ ჩვენ წინ ფაქტი რა ხდება, ეს არის როგორ ვითხრა, ეს არის კატასტროფა. კატასტროფა მიუღებელი, არ მისაღები, ტკივილი, საყვირელი, საგანგაშო, მეტი არაფერი. ნუ არ ვიცი, ან საქართველო რა თუნდა თუ ახალგაზრდები არ გვეყოლება, ან ცხოვრება რა თქვინდა მანქანები, რა თქვინდა კომფორტი, არ გვინდა არაფერი. ჩვენ გვინდა ჩვენი მომავალი თაობა, ამისთვის უნდა ვფიქრობდეთ. არ ვიცი, ყველაფერი გადასახედია. მე არა ვთქვათ, არანაირად არ ყოფილო, რაი კრიტიკის თვალით არ უყურებ არ არის, მაგრამ რმა არა ვარ და არც კრუ არა ვარ. ნესმის და მხედავ რა ხდება. ხდება მკვლელობები, რატო, ვისთვის, ვის ჭირდება, რა ხდება. არ იყო ადრე ჩუბი, არ იყო აი ადა ყველა ახალგაზრდას დიდს და პატარას ყოველთვის ჰქონდა უფროსების ხათრი. ეს ხათრი თითქმის აღარ არის. მე არ ვიცი ვინ როგორ რანაირად, მაგრამ დღეს ძლიერ გამიხარდა და მეცი ამუნა თქვენი შეხვედრა ორივე სი რა თქმა უნდა და განსაკუთრებით ქალბატონ გუნდაძის, რომელიც ასე ვთქვათ სხვა ამპლუაში ვხედავ და მიხარია დერო ასეთ ფორმაში ბრძანდებით ფიზიკურად და ეს წონასწორობა უნდა შეინარჩუნოთ და ამ კუთხით გააგრძელოთ. ბოლო ხანებში არ მომწონდა თქვენი თავი. ეხლა მართლა მიყვარს. ეხლა მადლობა უფას, რომ მე იმხელა დარდი მაგამ წუთში გარდაიცვალა არაჩვეულებრივი პიროვნება გიორგი ბეჟიტაშვილი. ჩემი ფიქრი მასთან ყრიალებს. ეხლა გიორგი ბეჟიტაშვილი იყო არაჩვეულებრივი ადამიანი, როგორც კულტურით, როგორც აი ის ამ აკადემიის სწავლული მდივანი იყო. მე კოლეჯი მქონდა, სადაც გიორგი ლექციებს კითხულობდა. გიორგის შვილი ჩემი მოსწავლე იყო, ძალიან ბევრი რამე გვაკავშირებდა ერთმანეთთან. ის ჩემი შვილის სტოლი იყო, იყო ჩემი ტკივილის გამზიარებელი და ჩემი აკადემიის ღირსეული შვილი. იქნება ისედაც, მე რომ არ თქვა და მე რომ ვიტყვი, ეს ისედაც ხავია, იმიტომ რომ ეს რა ნამდვილად გულით წუხარ ვიზიარებ ქალბატონ გუნას ამ პიროვნების გარდაცვალებას. სამწუხაროდ ქალბატონი ეთერი არიცნობდა, მე ვიცნობდი, უშუალო შეხება მქონდა და ჩემი ასე ვთქვათ ის პატარა გულის ტკივილი და გამოვხატე და ნამდვილად გული დამწყდა, რა პიროვნება იყო და ღრმად მოაზროვნე და ამ თვალსაზრისით სულ ფუსფუსებდა და სულ ისეთი ის ქონდა, სულ ღიმილი ქონდა ხოლმე.